პირველ რიგში მინდა ვთქვა და ერთ პირველად ვამბობ ამას. ესეთი გამწარებული არასდროს ყოფილვარ, რაც გუშინ მოხდა, რაც დღეს კიდე, რასაც დღეს ველოდები. ბიძინა არის რუსი და ყავს 83 მონა, როგორც უკრაინაში მებრძოლ ბიჭებს გვიწოდა. ამ 83-მა მონამ და კიდე ბევრმა კიკუები, ესენი არიან კიკუები, ბაბაია დიდი ფული, ბაბაია დიდი ფული, მეტი არაფერი აინტერესებს და ეს არის საშიში მოვლენა. ესენი არიან ნამდვილად კიკუები. მე მოესალმები ქართველ ხალხს უკრაინის ყველა მებრძოლის სახელით. ეფერები მათ ისინი ახლა არიან სანგრებში, ისინი იბრძვიან. აი ამათნაირ რუსებთან იქ. აი ამ 83 რუს, რომელიც იმ რუსზე უფრო საშიშია, ვიდრე ნამდვილი რუსი, იმიტომ რომ ის იცი ვინ არის. დღემდე არ ვიცოდით ესენი ვინ იყვნენ. 12 წელი ზადია. ესე არაკაცურად იძახიან, რომ ევროპა გვინდა, მათ არ უნდათ ევროპა, მათ უნდათ რუსეთი, მხოლოდ რუსეთი. რა არის გასაკეთებელი? ვიდგეთ შვიდობიანად, იბრძოლოთ და ესენი გაუშვათ. არა აქვს მნიშვნელობა ჩემთვის პირადად უკვე ამ კანონის მიღება არ მიღებას. რუსეთში ვართ. კანონები რუსულია. დიდი ხანია, რასაც დღეს მისი ილუსტრაცია დღეს მოახდინეს.